Salam, aujourd'hui, j'aimerais participer à chez Mchniot. La très bonne de la vidéo. Qu'est-ce que mes amis de Gadabu? C'est la chlou de Bada, la Ratsnairat. Ça, ça, ou la vista, j'adore crever bis periodia, j'aime tous. Mais quand il me sert, quand on visite le Zobo, à la Sebobs, la Ratsnairat, mince, Mchniot, vacances, roba, vélo de vitra, Ratsnairat, ro, პირველი ან ორს გავიგუცებთ და რაღაც ახალი იქნება. ყოველ შემთხვევაში ეს განცდები არსებობს, განცხობები გვიჩნდება, ნაძვის ხის დანახვაზე რაღაცნაირი აღდგინება მოდის. და ზუსტად ამ პერიოდში განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი და კარგია ქველმოქმედება. იმიტომ რომ ყველა ელოდება სასწაულს, ყველა ელოდება რაღაც განსაკუთრებულს და შეგვიძლია რომ ამაში ჩვენი წვლილით შევითანოთ. არ ვამბობ იმას, რომ სხვა დროს არ უნდა ვიყოთ ქველმოქმედები, სხვა დროს არ უნდა დავეხმაროთ მათთვისაც დახმარება ჭირდება, თუმცა ახალი წლის პერიოდი მაინც უფრო განსხვავებული მგონია. ვიდეოში ჩამოგიტვლით რამდენიმე ორგანიზაციას და საქველმოქმედო ფონდს, რომელსაც მე ვენდობი და ნამდვილად ვიცი, რომ მათთან გადარიცხული ფული თუ სხვადასხვა საშუალებები ნამდვილად მიდის იმ ადამიანებთან, ვისაც დახმარება ჭირდება. და ნამდვილად ვიცი, რომ ეს ორგანიზაციები ეხმარებიან მათ, ვინც საჭიროებს ხელის საშუალებას, არ ვიცი, რაღაცა ნივთებს, შეიძლება საკვები იყოს ეს. ამასთანავე იმ ორგანიზაციასაც გაგაცნობთ, რომელიც ჩემი აზრით ძალიან ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს, ყველაზე დაუცველებს ეხმარება. ეს არიან ცხოველები, ცხოველები, რომლებიც ადამიანებმა გაწირეს უბედურად ყოფნისთვის და შიმშილი სიკვდილისთვის. ჩემ წარმოუდგენელია, მაგრამ ხდება. და ბონუსად ერთ საინტერესო რესურსს გეტყვით, რომელიც არა მარტო ლოკალურად, გლობალურად ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას აკეთებს და ამ რესურსის გამოყენებით იმედია, რომ ჩვენ ყველა გადავრჩებით. სია მაქვს ტელეფონში და აქედან ამოვიკითხ. ესე იგი, პირველი არის ჩარტე. ჩარტი არის ორგანიზაცია, რომელიც დონაციების შეგროვების შემდეგ რეგიონებში ახალგაზრდებისთვის, თინეიჯერებისთვის, სტუდენტებისთვის კომპიუტერსა და ინტერნეტს ხის ხელმისაწვდომს. ძალიან ბევრი ბენეფიციარი ყავთ უკვე საქართველოს მასშტაბით, როგორც ვიცი, და არ ჩერდებიან, აგრძელებენ ძალიან წარმატებულად ფუნქციონირებას და ძალიან ბევრ თინეიჯერს თუ სტუდენტს დაეხმარენ იმაში, რომ ჩაებარებინათ უნივერსიტეტში, ესწავლათ ახალი ენა და რა ვიცი, ანუ ძალიან ხელმისაწვდომი გახადეს მათთვის ყველაფერი. ძალიან მნიშვნელოვანი კამპანიაა და ძალიან მაგარ რაღაცას აკეთებენ. არ შეიძლება ადამიანი ამ საუკუნეში მოუწყვიტოთ იმ ინფორმაციას, რომელიც ამდენია უფასო, ხელმისაწვდომი, საინტერესო და ფაქტობრივად ყველაფრის სწავლა შეიძლება, თუ ადამიანს სურვილი კომპიუტერი და ინტერნეტი აქვს. მეორე არის ორგანიზაცია სახელად სუპერგმირი, ხო და მოწმე თქვა, ბმულები იქნება აღწერის ველში ამ ორგანიზაციების. ორიენტირებულია ბავშვებზე უფრო, პატარა ასაკის ადამიანებზე და სუპერგმირი შეუძლია გახდეს ნებისმიერს, მას მიაბამენ, ასე ვთქვათ, კონკრეტულ ბენეფიციარს, ეს შეიძლება იყოს ნებისმიერი ასაკის დასქესის ბავშვი და ამ ბავშვის ოცნებების, საჭიროებების და სურვილების მიხედვით ქველმოქმედი სუპერგმირი უგზავნის მას სხვადასხვა რაღაცეებს. როგორც ვიცი, შეიძლება ფიზიკური ნივთების გაგზავნაც და თანხის დონაციაც. ძალიან საყვარელი რესურსია და ძალიან საყვარელი რაღაცა, როდესაც იცი, რომ შენი შეგროვებული ნივთებით და საჩუქრებით მეორე მხარეს პატარა ადამიანთან სასწაული დადგება და მიიღებს იმას, რაზეც დიდი ხანია ოცნებობდა ან რაღაც სუნდო და სჭირდებოდა ცხოვრების ხარისხის ასამაღლებლად. მოკლედ, ძალიან ამაჩუხებელია. მესამე არის დედების ფონდი. დედების ფონდი ძირითადად ონკოპაციენტებს და სამედიცინო საჭიროებების მქონე ადამიანებს ეხმარება. ძალიან ბევრნაირი
تنت سي سوشيال باكس تيتكمس ყველა ნაირი ბანკი PayPal-ი და ძალიან ბევრი ბენეფიციარი ყავთ როგორც გითხარით უმეტესად სამედიცინო საჭიროების მქონე ბავშვები და ახალგაზრდები თუმცა ზრდასრულებიც და როგორც ვიცი ძალიან დიდ საქმეს არიან შეჭიდებულები და არ თმევენ ამ ყველაფერს თავს მოკლედ თავის ნახეთ დედების ფონდის პეიჯიც და ბოლო ორგანიზაცია არის ცხოველთა უფლებების კომიტეტი მათ აქვს საქველმოქმედო ფონდი და აგროვებენ თანხებს გამოუვალ მდგომარეობაში მყოფი ცხოველებისთვის როგორც არის ამასთანაც რომ ინფორმაცია გავრცელდა სახსრო ფეხი მოაჭრა პატრონმა ეგეთი ადამიანების თავისუფლებაზე ყოფნა ჩემთვის გაუგებარი რომ ცოცხალ არსებას რო ფეხს მოაჭრი რავი ადამიანი და ძრავ გაყო პოტენციურად კვლელია ტიპი მოკლედ როგორც არის და ისეთი кейსები აქვს ხოლმე მაგალითად ამას წინათ იყო პატარა ფისტო რომ ამას თვალი დაკარგა და მეორე თვალითაც ბრმავდება და რა ვიცი ძალიან სევდიანი ამბები აქვს ხოლმე მაგრამ ძალიან ძალიან დიდი პროცენტია წარმატების როდესაც დონაციების საშუალებით გადარჩა ესათვის ცხოველი აიპოვა ზრუნველი პატრონი და მას მერე ცხოვრობს ბედნიერად ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია ცხოველები ყველას დაუცოლები არიან და გასაკუთრებით საქართველოში როცა თავიცმე ცხვირსახოცივით ყრიან ამ ზაღლებს და კატებს სახლიდან და აღარ მოუნდებათ არავიცმე უიმე თურმე ზაღლი ჯვამს ღმერთო ჩემო ანუ რომ იყავდა სახში მე შარი ყავი ეგეთი ადამიანები დაშჯიზღერსები არიან ჩემი აზრით თან ისე უფრო ფინანსურად დაშჯის რომ ძალიან ეწყინოთ იმიტომ რომ რაღაცა ისეთი ისინი სვანერი ისინი დამუნათებები არ მუშაობს და საქართველოში ჯარიმები ძალიან კარგად ხვდებათ გულზე გაუბრას თამადეთ მოკლედ და ეს ცხოველთა უფლებების კომიტეტი ძალიან დიდ საქმეს აკეთებს ისინი ასევე მუშაობენ კანონზეც რომელიც ჯერ კიდევ გამართავია და ჩვენი სახელმწიფო მოხელეები დიდად კომპეტენტურები ხარ არიან და მასთანავე იდიოტებიც არიან ყველაფერ დაერთად და მოკლედ ვერა და ვერ შეთქა ნორმალური კანონის და მიღება და დასრულება მოკლედ წესიერი კანონი ცხოველთა დათვის შესახებ არ გვაქვს ჯერ და ეს კომიტეტი ამაზეც მუშაობს რა ძალიან მნიშვნელოვანია უნდა არსებობდეს რეგულაციები როგორც ადამიანის მოკვლაზე არის სასჯელი ისე ძაღლის კატის და ნებისმიერი ესეთი ცხოველის წამებით მოკვლაზე უნდა იყოს სასჯელი მე იმის მომხრეც აბა რაღაც სასაკლაოზე ძროხებს რო პირდაპირ ხორცს მანქანაში ყრიან და რაღაც ეგეთი უბედურებები რა ანუ თუ კლავ რაღაც ცოცხალ არსებას იმიტომ რომ შენ გადარჩე და ჭამო ისე მაინც კენი რომ არიტანჯოს და უცებ დამთავრდეს მისი წვალება ხო მოკლედ როგორც არის და ბოლოს რესურსი რომელიც ბონუსის სახით შეგვიდით ეს არის საძიებო სისტემა ეკოზია ეკოსია ვიცი როგორ არის სწორად როგორ უნდა გამოთქვა და ამ საძიებო სისტემის გამოყენებისას Google-ის მაგიერ ან რა ვიცი Bing-ის მაგიერ არას იყენებთ არ ვიცი შესული რეკლამიდან რაღაცა თანხა მიდის ხეების დარგვაზე და ისინი reinforcements ანახლებენ სხვა სხვა დიდი ტყის მასივები განადგურებული რაც არის სხვა სხვა მიზეზით იქაურობას ანახლებენ რაღაცა დიდი ანი ჭობი არსებობს და მაგის რა ქვია რომელიც ჩვენი პლანეტის ჟანგბადის რაღაც ძალიან დიდ ნაწილზე არის პასუხისმგებელი და იმ ჭავსაც უულიან მოკლედ ამ ფულით და ძალიან მნიშვნელოვან ეკოლოგიურ რაღაცებს აკეთებენ რაც პლანეტის ჩვენი გადარჩენისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. კიდევ გამომიარე თქვენ არაფერს არ ხარ ძალიან კარგად მუშაობს ეკოსიას საძიებო სისტემა და რა ვიცი გამოიყენეთ არანაირი დანახარჯი არ აქვს და ამითი ძალიან კარგ საქმეს გააკეთებთ. მოკლედ, სულაც იყო რაც მე და მეთქვა. სამწუხაროდ რო შეგვიდით ვლოგმას ვერ ვაკეთებ მაგრამ აგერ სულ მალე აი ეს მეორე ვიდეო შემოგთავაზეთ. მოკლედ ახალ წლამდე მოგმოქმედება და კეთილი საქმეები განსაკუთრებული სასწაულია. ვიქრეთ. სულ ცოტაც კი მარცვლა გამოცილებით ხომ. ერთი ლარიც კი ხანდახან ძალიან ძალიან
დიდ საქმეს აკეთებს. ერთ ბებია ჩემი ამბობდა, ერთი კაპიკი თუ აკლია, მილიონი აღარ არისო. და ზუსტად ეს არის. ერთი კაპიკი ქმნის მილიონს. რომელიც ჩვენთვის შეიძლება არაფერი არ არის და ისე დავკარგოთ და დავხარჯოთ, ვერც კი გავიმოკლეთ. გამოიწერეთ არხი. ხო, მოიწერეთ ვიდეო, იმიტომ რომ ალგორითმმა ჯერ ვერ გამეხსენა, რომ არსებობს საერთოდ. და მომდენო ვიდეომდე. ბედნიერად. კარგად მუშაობს ეკოსისტემა, სისტემა, სადაც